ვიცი, რა ვიცი. თავისი ნუ ჩემ მოვიდა ეს სასწრაფო ბაბა. ძალიან ბევრი გამოძახებები და აი მოვა. და თვითონ აკეთებენ ესეთ რაღაცებს, კიდე ჩაიწერა რა. ხო, არაფერი, რა გადამიღეთ. ვინ იყვნენ, რომელი პარტია? არა, მე არ ვიცი ვინ იყვნენ. ჟურნალისტი და ესეთი უზნელი ხო. ჟურნალისტი კი არა. თავი დადე, დადე. მოკიდეთ, იგით მოკიდეთ. იმას აი პირდაპირ, აი პირდაპირ წინ რო ნიშნავს. მე დავინახე რომ მოდიოდნენ სუმკებით რა, თქვა. ხო, მეგობარი მოვიდა, აგერ ცხოვრობს, აგერ 97-ში ცხოვრობს. დიახ. ხო და მის მისაცემად მოვედით რა, ხო განვიყავით, გარდაბანში ვიყავი, მე ხმა მივეც გარდაბანი. და ჩამოვედით, მე და მას უნდა მიეცა ხმა აგერ. და რო გავაჩერეთ, აგერ მოვიდნენ მოვაჩერებო მანქანას, დავჯექი მანქანას და დავარტყე კრუგი რა და მივდიოდი. მე ჩემი ძმაკაცს მოვკიდია ხელი და ჩამოვყავდათ და იქ ურტყამდნენ იგე. მე ჩემი ძმა გადმოვიდა რა მანქანიდან და მას დაარტყეს დააგდეს. და მე მეც გადმოვედი და აქ მე დამარტყეს რა, რა ვიცი ახლა რა მოხდა, ასე იყო. და ისინი გაიქცნენ? როგორ არა ვარ ჩაწერილები, ჩაწერილია ის პიროვნება აგერ. ეს მაიკა გაქვს ვიღაცის დახეული, იჭყუბეთ, აკეთებთ პროვოკაციას, მერე უნდა თქვათ იმან ცემაო, ამან ცემაო, ვინ ცემა? რაც გინდათ ბიჭო, გარდაბანში მიდით და იქ მიეცით რაღაცა ესეთი რაღაცა რა მერე შევხედეთ. ამ დობრიდან მაქვს დარეკილი, აქამდე სასწრაფო მოვიდა, წაიყვანეს უკვე, აგერ აქ დგას სასწრაფო, ჩაწვენილია შიგნით ერთ-ერთი, სხვებიც არიან ნაცემები. აქამდე არ მოვიდა პატრული, სამჯერ იყო გამოძახებული. მე დეპუტატობის კანდიდატი ვარ, ჩემო კარგო. კომპეტენტური კი არ ნუ დაუსვავს ის კითხვას რა. თუ აგენტი ხარ შენ პროვოკატორი ვიღაცა. რა უნდა და სწორად გისვავს. მაწუხებს ეს ადამიანი. არ გაწუხებს, რაღაცა არა. მუშაობთ ერთი წუთი ხელს ნუ გვიშლით, ყველაფერი გაშუქდება. მე ძმა ვარ დამკვირვებელი რა და ვინ ვის აწუხებს ძალიან კარგად არის ცნობილი. თვითონ თქვა გარდაბნიდან ვარ კაცო, რაღა ის. და არავითარი მიზეზი არ ყოფილა ისე დაარტყეს? არაფერიო, მეტი გარდა იმისა, რომ დღეს მანქანას ნუ გააჩერებო. წავედი რომ შემოვატრიალო, ამ ერთს ურტყამდნენო, ჩემი ძმა გადმოვიდა, იმას დაარტყეს. ვინ არიან ეს ადამიანები დაახლოებით? არ ვიცი, ერთ-ერთზე ვიცი რომ არის იყო აქაური ამორჩეველი, გამარჯვებული. იქნება ბატონო ახლა თქვენც რაღაცნაირად გარკვე ჩვენები რო არ არიან, ნახეთ ახლა გარდაბნიდან აქ ხალხის ჩამოყვანა დიდუბეში ნამდვილად მე არ მჭირდება. არა, მე როგორც მათ მითხრეს. ხო, რაღაცა და მე მჭირდება გარდაბნიდან ჩამოყვანა? ვიღაცას ჭირდება ეს, როგორც მე ვამბობ, რაც მე მითხრეს, გარდაბნიდან ვინც იყო, იმან ჩამოიყვანა თავისი მეგობარი, რომელიც აქ ცხოვრობს და აქაური ამომრჩეველი. კარგი, სამართალ დამცველებმა ასე გამოძახებულები. ოთხჯერ გამოვიძახეთ პატრული. და არ მოსულა. მეოთხედ დავრეკე ოთხი წუთის წინ. არა, არ იყო, პოლიცია არ ყოფილა. ის პირები გააპარა თვითონ. სამჯერ დარეკა დამკვირვებელმა და მეოთხედ დავრეკე მე ეხლა ოთხი წუთის წინ. შობი ამათ რომ არ დაუწყია დღეს ეს ხო ფაქტია? ახლა არ ვიცი ნამდვილად. აი რასაც ამბობენ, შეიძლება არ არის ფაქტი. თვითმხილველები რასაც ამბობენ, რაც მათ მითხრეს, ეგრეა. რაც ვიღაცამ თქვა, შეიძლება ეგ ეგრე არ არის. მე ვამბობ, ვინც აქ იყვნენ ჩვეულებრივი ამომრჩევლები. რაღაცა არ ამბობს, აგე კითხეთ. სხვა არ არის. მე ვნახე რომ ჩვენები არ არიან, ხო, მაგიტომ მოვედი, მართლა რომ შევწუხდი და ვნახე ადამიანი რა დღეში იყო. არა, ფაქტია რომ ესენი არიან ნაცემები. სხვა ნაცემი არა ჩანს. ხო, აბა რა, აი. რა მოხდა რა ინციდენტი? ასე ვიცი. ერთხელ დაარტყაო მარტო, ძალიან მძიმედო და ვინც დაარტყაო ის არისო დენვერ სახვაძეო..